გამარჯობათ ჩემო მაყურებლებო, ვინც ეხლა მიყურებს და მე დღეს შემოგთავაზებთ, ეს არის ჩემი პირველი let's play და შემოგთავაზებთ თუ როგორ უნდა ანუ როგორ უნდა შევთვალოთ მაუსი. დავიწყოთ ეხლა, ნუ შევიდეთ აქ, შევიდეთ და შევიდეთ მაგალითად იყოს Minecraft-ი. იყოს Minecraft-ი და იყოს აი ეს. აი ამას რომ ჩავიწერთ ბატონებო. აი ჩაიწერება. ეხლა ეს ჩავკეცოთ და აი აქ არის ძალიან ბევრი მაუსი, ამას გადმოვიტან ეხლა მე ყველას. გასაგებია რომ იყოს, აი სულ ყველას გადმოვიტან. ასე. ეს არის უბრალოდ ფოტოები. მეტი არაფერი, აი, როგორც ხედავთ, ეს არის ფოტოები. მე თქვენსთან ერთად ეხლა დავაყენებ აი ამ მაუსს. ნუ ამისთვის ეხლა შევქმნი ფაილს, უცებ ჩავაგდო. New folder. აი ასე, ჩავაგდო ამათ და აი ამათ. ხო. ესენი იყოს აქ. ეხლა შევდივართ აი აქ. და ვაძლევ control panel-ს. შემდეგ შევდივართ აქ mouse-ზე. შევდივართ აქ mouse თაგვი ვისთხამ. შემდეგ ვაძლევთ, აი, ჩადეთ, აქ არის თუ აქ არის, აი აქ არის. ამას ეხლა ცოტა დავაპატარავებთ, ანუ ამას ჩავკეცავთ ვაფშე და ეს მოვამზადოთ აქ ჩვენი ის ბრაუზერს მივცემთ აქ და ჩავაგდებთ ამას. მერე Skype-ს და მოვძებნით აქ სად არის ეხლა ჩვენი მაუსი. რეგულარი. აუ, სად წავიდა? ისეთ ადგილ ჩავაგდო. Continue. აი ამას მივცემთ და აი ჩავარდა ეგრევე. მერე open და Apple მივცემთ და ეგ დაყენდება ბატონო. აი. აი როგორც ხედავთ. OK-ს მივცემთ და აი დაყენდა როგორც ხედავთ, ოკეი. აი, ანუ აი ამ საიდანაც გადმოვიწერე ეს მაუსი იმ საიტს დავლინკავ. ანუ ცოტა შემაგვიანდა თქმა, მაგრამ არა უშავს. დავლინკავ. ეხა კაი და იმას ვქენით რა ქვია. აღარ გვინდა ეს მაუსი. ავქნათ. შევდივართ ისევ იმავე იმაში, კონტროლ პანელში, შემდეგ მეორეში, შემდეგ ბრაუზერ და ვაძლევთ აი ამას open და მერე Apple და всё. ოკეის, ანუ რომ დავაჭერთ აი მაგალითად დავაჭიროთ, ავერჩიოთ, იყოს, მოდით, აი ეს. ამას მივცემთ open. ანუ სადღაც აქ არის რა, ანუ ჩადეთ. მაგალითად რომელსაც გვინდა, აი მაგალითად ეს open მივცემ, შემდეგ Apple და OK. და დაყენდება ეგრევე რა. მე ამ ვიდეოთი გემშვიდობებით, ნუ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დაალაიქეთ, დაასუბსქრაიბეთ და შემდეგ ვიდეოებში უფრო კარგად და ნორმალურად ავხსნი ყველაფერს.